საფრანგეთის პრეზიდენტმა პირობა დადო, რომ საკუთარი ქვეყნის მოსახლეობის უსაფრთხოება დაცული იქნება. ფრანსუა ოლანდის განცხადებით, ფრანგული რესპუბლიკის ღირებულებების საფრთხეშია. საფრანგეთის პრეზიდენტმა საგანგებო სხდომა მოიწვია. ხვალ ქვეყანაში საერთო ეროვნული მანიფესტაცია გაიმართება. ოლანდის განცხადებით, მანიფესტანთა უსაფრთხოება სამართალდამცველთა მოვალეობა. Ხელისუფლება მთელ ძალის ხმევას მიმართავს, რათა საფრანგეთის ყველა მოქალაქის უსაფრთხოება მისი წარმომავლობისა და რელიგიური მრწამსის მიუხედავად დაცული იყოს. Да ისინი ცხოვრობდნენ მშვიდ გარემოში.